ოკუპირებულ აფხაზეთში გალში საბაჟო ტერმინალი იხსნება ოფიციალური თბილისი დუმს სატრანზიტო და ლოჯისტიკური კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა და აფხაზეთში მსოფლიოს ხალხთა ასამბლეის ხელმძღვანელმა ასტამურ ახსალბამ აფხაზურ მედიასთან თქვა, რომ პროექტი, რომელიც რუსულ-აფხაზური თანამშრომლობის შედეგად ხორციელდება, თითქმის მზადაა და მისი ამოქმედება უახლოეს მომავალში იგეგმება. მისივე თქმით, სატესტო ტვირთები უკვე შესრულებულია. მიუხედავად ამისა, ქართული მხარე, კონკრეტულად კი ირაკლი ყობახიძე ირწმუნება, რომ ამის შესახებ არაფერი იცის. საოკუპაციო რეჟიმის ეგრეთ წოდებულ სამთავრობო მედიასთან ახსალბა ამბობს, რომ ტვირთების საბაჟო ტერმინალის გავლით რუსეთში შევა მესამე ქვეყნიდან, მათ შორის ჩინეთიდან და ინდოეთიდან. მისივე თქმით, არ იგეგმება ტვირთების საქართველოდან გადატანა მანამ, სანამ საჭირო დოკუმენტებს ხელი არ მოეწერება. ეხო კავკაზას ინფორმაციით ახსალბა ამბობს, რომ ეს პროექტი 2012-2014 წლებამდე არსებული გეოპოლიტიკური სიტუაციის და ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ადმინისტრაციასთან დაკავშირებული ობიექტური მიზეზების გამო ვერ განხორციელდა. ახლა კი მისივე თქმით, მას შემდეგ, რაც 2022 წელს რუსეთი უკრაინაში შეიჭრა, პროექტი აფხაზეთის სტრატეგიული პარტნიორისთვის, რუსეთისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გახდა. სატესტო ტვირთები გავატარეთ აფხაზეთის გავლით რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე. იყო უკუ მიმართულებითაც. ირანში გავაგზავნეთ ტვირთი. ყველა მექანიზმი უკვე გამართულია. საქართველოსა და აფხაზეთს შორის ვაჭრობაზე საუბარი არ შეიძლება იყოს იქამდე, სანამ შესაბამისი დოკუმენტები არ იქნება ხელმოწერილი. ჩვენი კომპანია მხოლოდ ლოჯისტიკურ მომსახურებას ახორციელებს. ახსალბას თქმით, ინტენსიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს მესამე ქვეყნების წარმომადგენლებთან, რომლებიც დაინტერესებულნი არიან რუსეთის სამხრეთ რეგიონებთან უფრო მოკლე სატრანზიტო გზით. სატრანზიტო სისტემა, როგორც ის ამბობს, ძირითადად მსუბუქი მოხმარების საქონელს, საყოფაცხოვრებო ტექნიკას, ბოსტნეულსა და სხვა პროდუქტებს მოემსახურება. მაგალითად, თუ ტვირთი ირანიდან მოდის, ირანული ფურამძღოლით აფხაზეთის ტერიტორიაზე შევა, ოჩამჩირის რაიონში მდებარე ტერმინალზე მოხდება ტვირთის გადმოტვირთვა და შემდეგ ტვირთი რკინიგზით რუსეთის მიმართულებით სწავა. ახსალბას განცხადებით, თუ იმის მიუხედავად, რომ მესამე ქვეყნებიდან შემოსული საქონელი აფხაზეთის მაღაზიებში პირდაპირ არ მოხვდება, აფხაზურმა პროდუქციამ მომავალში შეიძლება ამავე მარშრუტის მეშვეობით გარე ბაზრებს მიაღწიოს. ახსალბა ხაზს უსვამს, რომ პროექტის განხორციელებას სირთულეები ექნება, რადგან მესამე ქვეყნები აფხაზეთის სტატუსის გამო იურიდიულ და საბაჟო ბარიერებს წააწყდებიან. ამ თემაზე დღეს ირაკლი ყობახიძემ ჟურნალისტებს უთხრა, რომ ქართული მხარე პროცესში ჩართული არაა. გახსენება, ჩვენ არავითარ ეგრეთ წოდებულ სახელმწიფო საზღვარს არ ვაღიარებთ, ეს არის სრული სიყალბე. აქედან გამომდინარე, ჩვენი მხრიდან ამაზე ვერ იქნება ბუნებრივია საუბარი. თქვენ თავის დროზე გახსოვთ, რომ წინა ხელისუფლების პირობებში ხელი მოეწერა კონკრეტულ შეთანხმებას, რომლის საფუძველზეც მაშინდელმა ხელისუფლებამ თანხმობა მისცა რუსეთს სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანებაზე და მაშინ იყო ეს შეთანხმება, რომ შვეიცარიის შუამავლობით უნდა შექმნილიყო ტვირთების გადაზიდვის შესაძლებლობა, თუმცა მას შემდეგ ეს საკითხი არის გაჩერებული და ჩვენი მხრიდან არავითარი ნაბიჯი არ გადადგმულა ამ მიმართულებით, აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი არის სპეკულაციები. არ თანამშრომლობთ ამ კომპანიასთან, რომელიც დაასახელა? არავითარი. ეს მე არ ვიცი, მე კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ჩვენი მხრიდან არც ერთი ნაბიჯი არ გადადგმულა ამ მიმართულებით. ზოგადი შეთანხმება არსებობს, თუმცა ამ კუთხითაც არავითარი აქტივობა არ ყოფილა, ეს არის ის პოზიცია, რაც ჩვენ გვაქვს. ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ოკუპირებულ გალში ტერმინალი შენდებოდა, რამდენიმე წლის განმავლობაში ვრცელდებოდა, თუმცა სოხუმის საოკუპაციო რეჟიმი ამას ამ დრომდე მალავდა.